velocità massima, la massima loro informazione. Cada dia con me, tu sì. Faccio una tazza con scuola cada dia, sanno... Lo sbogito, sanno, si strume con loro c'è mozzo in bavo da tazza, si dava... A spirveli etapi, isse qua, cerce uli, in scuola, mi c'è, rono, come lo sai, c'è sa sbeveli allo, cada uli, quando ti sbavo subito, ma mozzo mozzo scuola, dan, o mozzo dati, sanno, scuola... Rogos mogi xene bat, Sakartvelos Premier Ministris, Baton Irakli Haripashvilis, iniziativit, ჩვენ ვიწყებთ ისტორიული პროექტის განხორციელებას, რაც გულისხმობს 800 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციას. ჩვენ დღეს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ჰქონდა სამუშაო შეხვედრა, სადაც გავიარეთ პროექტის დეტალები. კერძოდ, წელს სექტემბერ-ოქტომბერში გამოცხადდება ტენდერი 80 ახალი სკოლის მშენებლობაზე და 320 სკოლის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. დანარჩენი 400 სკოლის რეაბილიტაციის პროექტის ტენდერი გამოცხადდება უკვე შემდგომ წლებში, 23-24 წლებში და 2026 წლის ბოლოსთვის 800 სკოლის მშენებლობა რეაბილიტაციის პროექტი იქნება დასრულებული. პროექტის მოცულობა შეადგენს 1 მილიარდ ლარს, რაც ნათელი დასტურია იმისა, რომ ჩვენი გუნდისთვის ახალგაზრდების განათლებაზე ზრუნვა არის სტრატეგიული პრიორიტეტი.